მე ვარ ქალაქ გალიდან და უკვე მერვე წელია რაც ვცხოვრობ თბილისში. სწავლობდი, შემდეგ დავიწყე მუშაობა და დღემდე ვცხოვრობ აქ. ერთ-ერთი საუკეთესო ბავშვობა მქონია მან, რომელიც იყო სრულიად დაცლილი ყველანაირი პოლიტიკისგან და რაღაც კონკრეტულ ასაკამდე არც ვიცოდი სხვათა შორის, რომ კონფლიქტურ ზონაში ვცხოვრობდი. და ეს არის ალბათ საუკეთესო რამ, რაც მაკავშირებს აფხაზეთთან დღეს, საუკეთესო ბავშვობის ძალიან ბედნიერი წლები. ქართულ და აფხაზ ახალგაზრდებს ჩემი გამოცდილებით ძალიან აინტერესებთ ერთმანეთი, ძალიან აინტერესებთ ჩვენ როგორ ვცხოვრობთ, ან რას ვაკეთებთ, ან როგორ ვერთობით, როგორ ვსწავლობთ და მეც მგონია, რომ როგორც მე მაინტერესებს, ასევე ჩემს ძალიან ბევრ მეგობარს და ირგვლივ მყოფ ადამიანს ძალიან დიდი ინტერესი აქვს მათ მიმართ, რას აკეთებენ, რა ინტერესები აქვთ მათ და მე რამდენადაც ვიცნობ მაგ საზოგადოებაში ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ძალიან ბევრი გადაკვეთის წერტილი არის ქართულ ახალგაზრდებთან და მგონია, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საწყისი ნაწილი, საიდანაც შეგვიძლია, რომ რაღაცაზე დავიწყოთ საუბარი ერთმანეთთან. თუმცა ახალგაზრდების გარდა მგონია, რომ ჩვენი მშობლების და ბებია-ბაბუების თაობა ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ახალგაზრდებისგან განსხვავებით მათ აქვთ აკავშირებთ ეს ემოციური ბმა აქვთ იქ მყოფ იგივე ასაკის ადამიანებთან და მათ აქვთ გამოცდილება მათ ცხოვრების და ეს მეხსიერება მათში არსებობს, როგორც მათი მხრიდან, ასევე ჩვენი მხრიდან და მგონია, რომ მეხსიერების მქონე ადამიანების ჩართულობა და მათი დახმარება უშუალოდ ახალგაზრდების მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ორივე მხარეს აქვს რაღაც პრობლემები, მაგრამ ის დადებითი ასპექტები, უფროსი ხალხის მეხსიერება და ახალგაზრდების უფრო სილაღე და უფრო მარტივი მიდგომა ამ კონფლიქტის მიმართ, ალბათ ძალიან კარგი კომბინაცია იქნებოდა რაღაცა კარგის დასაწყებად. მაქვს ყოველდღიური კომუნიკაცია, იქიდან გამომდინარე, რომ მყავს ძალიან ბევრი ახლობელი, მყავს ძალიან ბევრი მეგობარი და ასევე მყავს ძალიან ბევრი ახალი მეგობარი, რომელიც მთავრობის დატოვების შემდეგ შევიძინე მან ჩასვლის დროს, რომლებიც უკვე ეთნიკურად აფხაზები არიან. ძირითადი ნაწილი ჩემი მეგობრების და ადამიანებისა, რომლებსაც მე ვიცნობ, არიან ეთნიკურად ქართველები. იქიდან გამომდინარე, რომ გალში ძირითადად ეთნიკურად ქართველი ადამიანები ცხოვრობენ. ეთნიკურად აფხაზ მეგობრებთან ჩემი კომუნიკაცია ალბათ მოიცავს მოგზაურობას, ერთად გატარებულ დღეებს, რომელიც ანუ უკვე უშუალოდ რაღაცა დიდი გადადგმული ნაბიჯია, როცა მათთან ერთად სადღაც მიდიხარ და ერთად იზიარებთ რაღაც კონკრეტულ დღეებს და ემოციებს. ძირითადად მუსიკა, ხელოვნება, განათლება, კინო, ეს არის ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ყველანაირად აპოლიტიკური საუბრები გვაქვს და ყველანაირად არამტრული საუბრები გვაქვს ერთმანეთთან. ძალიან ბუნებრივად აინტერესებთ აფხაზ ახალგაზრდებს, ქართველი ახალგაზრდების ყოფა, ცხოვრება, სტილი, ცხოვრების ფიქრი და ასე შემდეგ. ქალების ჩართულობა, როგორც მშვიდობის მშენებლობაში, ასევე ზოგადად ყველანაირ კრიტიკულ პროცესებში, რაც საზოგადოებაში არსებობს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მით უმეტეს ჩვენ ძალიან გვაკლია ეს აქტივობა მათი მხრიდან და ძალიან ცოტა სივრცე არსებობს, სადაც მათ შეუძლიათ თავიანთი სიტყვის გახმოვანება და თავიანთი წვლილის შემოტანა ამა თუ იმ პროცესებში. და ასევე დევნილი ქალების ჩართულობა მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ უკვე აქვთ გამოცდილება ომის და მათ უკვე უკეთიციან რა არის მშვიდობა. და ტყვის ხატიც უფრო სხვანაირად წარმოუდგენიათ და ბევრად უფრო
განსხვავებული ხედვა აქვს ზოგადად ყველანაირი კონფლიქტური სიტუაციის მოგვარების მიმართ. ამიტომ მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც შემიძლია გავიხსენო და ყველაზე ძლიერი ჟესტი, რაც ქალებს გაუკეთებიათ ქართულ-აფხაზური კონფლიქტის ფარგლებში. არის ქართველი და აფხაზი შუამკვდარი დედების შეხვედრა და მათი კომუნიკაცია ერთმანეთთან და ეს წინ გადადგმული ნაბიჯი ერთმანეთის მიმართ, სადაც შენ უკვე აღარ ხარ მტერი, შენ ხარ დედა, რომელსაც მოუკვდა შვილი და მეც ვარ დედა, რომელსაც მოუკვდა შვილი და ჩვენ ეს ტკივილი გვაერთიანებს. და ამ ტკივილზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. და მე მგონია, რომ სრულიად ქართველი და სრულიად აფხაზი საზოგადოებისთვის ამაზე კარგი და ძლიერი მაგალითი არ არსებობს და იმედი მაქვს იქნება რამე უფრო ასე ვთქვათ powerful, მაგრამ ჯერჯერობით მე არ მახსენდება მსგავსი რამე. ამიტომ ჩემთვის ყოველთვის ძალიან სამაგალითო იქნება ეგ მოვლენა და ყოველთვის მოვიყვან მაგალითად თუ რამდენად დიდსულოვანი უნდა იყოს ადამიანი, რომ მსგავსი ჟესტი გააკეთოს. მე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული კონფლიქტის მოგვარების პროცესებში და ზოგადად ორმხრივი დიალოგის პროცესებში უკვე წლებია. და ნებისმიერ პლატფორმას ვიყენებ ამისთვის, რაც შესაძლებლობას მაძლევს, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღო ამა თუ იმ მოვლენაზე, რაც ამ კონფლიქტებს უკავშირდება და რაც უფრო დამეხმარება გააზრებაში და გაანალიზებაში თვითონ არსის ამ კონფლიქტის და ჩვენი დაშვებული შეცდომების, ან მათი დაშვებული შეცდომების და უფრო ახლოს ვდგავარ ამ შემთხვევაში მოგვარების გზებთან. და როგორც საზოგადოების სრულფასოვან წევრს მაქვს ეს მოთხოვნილება, რომ ყველგან გამოვიყენო მსგავსი შესაძლებლობა და დაინტერესებული ადამიანები ალბათ ყოველთვის იპოვიან რაღაცას მათთვის, სადაც მსგავს საკითხებზე შეიძლება საუბარი. და მე მგონია, რომ საუკეთესო სასაუბრო თემა ყოველთვის არის უფრო დაკავშირებული ხელოვნებასთან, მუსიკასთან, კინოსთან, განათლებასთან და ეს შემდეგ, ანუ ყველაფერი, რაც აერთიანებს ამ ორ საზოგადოებას და აქტუალურია ორივე საზოგადოებაში და საჭიროა რაღაც კუთხით მათთვის განვითარება და არსებობდეს რაღაც პლატფორმები, რომლებიც ორივე საზოგადოებისთვის, ასე ვთქვათ, ძლევიან ამ ერთ სივრცეს, რომელიც უფრო ახლოვებს რეალურად ადამიანებს ერთმანეთთან. ეს უშუალოდ პროცესი იქნება სამუშაო პროცესი, თუ სასწავლო პროცესი, თუ დისკუსია, ან ნებისმიერი სხვა კრეატიული პროცესი. მე მგონია, რომ ეს კრეატიული ნაწილი, როცა ორივე მხარე აზიარებს თავის იდეებს და თავის გამოცდილებებს უზიარებს ერთმანეთს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ ძალიან ეფექტურიც, იმიტომ რომ ყველა ეთნიკურად აფხაზი ადამიანი, რომელიც მე გავიცანი და ვისთანაც დღემდე მაქვს კომუნიკაცია, შემიძენია მსგავს პროექტებს. და აი ეს პროექტები რომ არა, ალბათ ეხა -10 აფხაზი მეგობარი მეყოლებოდა სავარაუდოდ. ამიტომ ძალიან კარგი შესაძლებლობები არსებობს მაგისთვის. რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ ბევრად უფრო დაიძაბა საზოგადოება ალბათ. ამ შემთხვევაში აფხაზური საზოგადოება, როგორც ასევე ქართული საზოგადოება. მაგრამ ჩვენ დავიძაბეთ რუსეთის მიმართ, ისინი დაიძაბნენ ჩვენს მიმართ. რაღაცა ჯაჭვური რეაქცია არის თითქოს. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რაც ვისწავლე ბოლო წლების განმავლობაში, რაც უფრო აქტიურად ვიყავი ჩართული დიალოგის პროცესებში,
რომ შორს გადავდო, ასე ვთქვათ, ის ჩემი პოლიტიკური შეხედულებები, რაც მაქვს და უბრალოდ შევხედო მათ როგორც ინდივიდებს, როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებსაც უბრალოდ განსხვავებული აზრი აქვთ ამა თუ იმ საკითხზე და რომ განსხვავებული აზრი უნდა მივიღოთ ყოველთვის და ვიფიქროთ ამ განსხვავებულზე და არა უარყოთ და ვიჩხუბოთ ამის გამო და უბრალოდ ვიმეგობრო მათთან. სხვათა შორის ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა ამის მისაღწევად და მართლა ძალიან ვამაყობ ამითი. ალბათ ბოლო 2-3 წელია, რაც გადავლახე ეს საკუთარ თავში, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ადამიანისთვის, რომელიც იქიდან არის და პრობლემა არის ჩემთვის უკან ჩასვლა, ყოველი უკან ჩასვლის დღე არის ჩემთვის ძალიან პრობლემური. და ეს იმიტომ, რომ ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს ამისა და ყოველთვის იმ საზოგადოებას აბრალებ ამას შინაგანად. და აი ეს ვაპატიე, ასე ვთქვათ, გადავლახე და მივუდექი როგორც უბრალოდ ჩემს მეგობრებს, რომლებიც სხვა ქალაქში ცხოვრობენ და რომლებთანაც ყოველთვის მიხარია უკან დაბრუნება და ძალიან სასიამოვნო არის მათთან კომუნიკაცია და ზღვაზე წოლა და რაღაც ქართული ან აფხაზური მუსიკის მოსმენა, ანუ ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ეს ჩემთვის. ერთადერთი გზა ალბათ ეს არის და ადამიანები პირველ რიგში და არა მიწა და არა ტერიტორიები. და არა ჩემი სახლი, რომელიც მანდ არის.